საქართველოს რამდენი მოქალაქე იბრძვის ისლამური სახელმწიფოს რიგებში. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ანგარიში პარლამენტში. სირიასა და ერაყში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებში საქართველოს რამდენიმე მოქალაქე დაიღუპა. 20-მდე კვლავ იბრძვის რუსული ოკუპაცია და აგენტურული ქსელის მიერ სახელმწიფო სინაღმდეგ წარმოებული კიბერომის შედეგები. უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები მიზნად ისახავდნენ საქართველოში მცხოვრების სხვადასხვა ჯგუფების დაპირისპირებას. რუსი შეფის 20-წუთიანი საჯარო გამოსვლისა და დახურული სხდომის ყველაზე საინტერესო დეტალები და ოპოზიციის პროტესტი. დახურვას არანარი აზრი არა, გარდა უცნაური სურვილის, რომ თქვენ დისკომფორტი არ შეგიქმნათ. რა შეიცვალა ერთი წლის მანძილზე, გაიზარდა თუ შემცირდა საქართველოსათვის საფრთხე, როგორ უმკლავდება ქართული სპეცსამსახური პრობლემებს. საუბრობთ უსაფრთხოებაზე. მაესტროში, დღეს 7:00.